Католикос патриархи Ефрем Меоре, Сакартвелос Мартмадидебели, Самоцикуло Эклесиис, Гамурчеули, Мисхамс Таваре. Ромелиц уфлиси ყვარულისათვის ციმბირში გადაასახლეს, თუმცა სულით არასოდეს გატეხილა. Მიუხედავად გააფთრებული ბრძოლისა, რომელიც საბჭოთა ხელისუფლება 20 საუკუნის 20-იან წლებში გამოუცხადა მართლმადიდებელ ეკლესიას, მან არავის მისცა საშუალება საქართველოში თუნდაც ერთი ტაძარი მაინც დაეხურათ. მეტიც, გამოსცა სახარება და გახსნა სამოძღვრო კურსები, რომელიც შემდგომში საფუძვლად დაედო სასულიერო სემინარია აკადემიას. Сутмиресе да унетаресис католикос патриархис Ефрем Меорის დაბადებიდან 120 წელი სრულდება. Დაწყებით მისი მოღვაწეობის შესახებ ნახეთ თამარ სქეტიშვილისა და ნაცია კალენდის სიუჟეტი. Სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ეფრემ მეორე ერისკაცობაში გრიგოლ შიოსძე სიდამონიძე 1896 წლის 19 ოქტომბერს გორის მაზრის სოფელ დოიში დაბადებულა. გორის სასულიერო სასწავლებლისა და თბილისის სასულიერო სემინარიის შემდეგ სწავლა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ისტორიის განხრით გაგრძელებია. უდიდეს მომავალს უწინასწარმეტყველებდნენ როგორც მეცნიერს, თუმცა საქართველოს ეკლესიისთვის უმძიმეს ჟამს, როდესაც სასტიკი ბრძოლა დაიწყო ეკლესიის წინააღმდეგ, მან მიატოვა საერო ცხოვრება და სასულიერო გზა აირჩია. 1921 წლის 21 დეკემბერს მან თხოვნით მიმართა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს უწმინდესად და უნეტარეს ამბროსი ხელაიას, რათა აღიკვეცა ბერად და სამღვდელმონაზვნო ხარისხში აეყვანათ. ამ დროიდან მოყოლებული საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის დამცველ მტკიცე პურჯად იქცა და მიუხედავად უდიდესი განსაცდელებისა არასოდეს გადაუხვევია ამ გზით. ეს ის პერიოდია, როდესაც ეკლესია მონასტრებს იძულებითი წესით ხურავენ ადმინისტრაციულად, სასულიერო პირების განმოსვა ხდება, მონასტრებზე არის ხშირი თავდასხმები სხვადასხვა შეერაღებული უცნობი პირებისა, მიაქვთ იქიდან სამონასტრო ქონება, საეკლესიო სიწმინდენი და აი ამ დროს ახალგაზრდა ეფრემი იღებს გადაწყვეტილებას, რომ გახდეს სასულიერო პირი. ის მანამ გრიგოლი ამ სახელით იყო ცნობილი საერო ცხოვრებაში, მამამისი მედავითნე იყო შიოსი დამონიძე, მათი ოჯახი ცხოვრობდა დღევანდელი კასპის რაიონის სოფელ ერთაწმინდაში და იმითაც იყვნენ ისინი ცნობილი, რომ 1917 წლის 12 მარტს, როდესაც სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში მოხდა ავტოკეფალიის აღდგენა და ავტოკეფალიის აღდგენის აქტს ხელი მოაწერა ყველამ, ვინც იქ ესწრებოდა. ამ ხელმომწერთა შორის იყვნენ გრიგოლ სიდამონიძე და მისი მამა შიო სიდამონიძეც. შემდეგ იგი უკვე გაიგზავნა დმანისის და გომარეთის თემში, იქაურ მთავარ ხუცესად დაინიშნა და ასრულებდა იქ მთავარ ხუცესსა და მღვდლის მოვალეობას. კათოლიკოს პატრიარქის მოსაყდრემ ქრისტეფორე ციცქიშვილმა იგი ეპისკოპოსის ხარისხში აიყვანა 1925 წელს და აქედან მოყოლებული კიდევ უფრო რთული და რთული აღმოჩნდა მისი ცხოვრება, იმიტომ რომ ხელისუფლება დაჟინებით მოითხოვდა ეკლესიისაგან, რომ მათ ეცნოთ ეს ხელისუფლება, როგორც ერთ-ერთი ყველაზე სწორი და კანონიერი ხელისუფლება. ეკლესია ამას არაკეთებდა. თუმცა კათოლიკოს პატრიარქმა ქრისტეფორემ 1927 წელს უკვე მიიღო გადაწყვეტილება, რომ გამოეცხადებინა ხელისუფლებასთან ლოიალობისა და თანამშრომლობის კურსი. და ამ დროს ეფრემი არის უკვე ეპისკოპოსი, მეუფე ეფრემი და ის ფაქტიურად ეპარქიები მას ჰქონდა ალავერდისა, მანგლისისა, იყო ცუმაფხაზეთის ეპარქიის მმართველიც, მაგრამ რეალურად ამ ეპარქიებში ის არ იყო, თბილისში იყო. ეპარქიებში ვერც ერთი მღვდელმთავარი ვერ მიდიოდა, ვინაიდან ხელისუფლება მათ არაძლებდა ამის საშუალებას. ასე გრძელდებოდა მისი სასულიერო მოღვაწეობა. ფაქტიურად რიგითი მღვდლის როლის შემსრულებელი იყო წმინდა ბარბარეს ეკლესიაში. მეოცე საუკუნის 30-იანი წლების მეორე ნახევარში კიდევ უფრო ძნელი ჟამი დადგა საქართველოს უახლეს ისტორიაში. საბჭოთა უშიშროებას ეპისკოპოსი ეფრემი არასოდეს მიაჩნდა არსებული რეჟიმისადმი ლოიალურად განწყობილ მღვდელმთავრად, მაგრამ ლავრენტი ბერიას ერთი შანსი მაინც მიუცია მისთვის. შეუთავაზებია დაეტოვებინა ეკლესია და საქმიანობა სამეცნიერო ხაზით წარემართა.
ამ წინადადებას მეუფე ეფრემი რა თქმა უნდა არ დათანხმებია და ბერიასთვის უკითხავს: მე თქვენ რამეში ხელს გიშლითო? პირადად მე არა უპასუხია ბერიას. მაშინ მომეცით უფლება ვემსახურო საქართველოს ეკლესიას. ამ დიალოგის შემდეგ როგორც მოსალოდნელი იყო, რეპრესიული მანქანა ეპისკოპოს ეფრემის წინააღმდეგ გამძაფრებით ამოქმედდა, რაც 1937 წლის 10 დეკემბერს მისი დაბადებით დასრულდა. მართლმსაჯულება მეუფე ეფრემს 10 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. ციმბირში პოლიტბატი მართა ბანაკში მკაცრი რეჟიმის კოლონიაში გააგზავნეს, თუმცა არც ამას შეუდრეკია. სადაც უნდა გადამასახლოთ ჩემი რწმენა თან გამყვება თქოს. როცა ჩამიყვანეს, დღე იყო და მამანახო ჩემი ადგილის და სუნდა ვიჯდებოდიყო და ვარ საღამომდე და საღამომდე მოვიდა, მოვიდნენ ეს პატიმრები და მათ იქ პატიმრები იყვნენ უბრალო კი არა, დიდი ეს კოდა 25 წლიანები იყვნენ, 15 წლიანები იყვნენ და რუსებმა როი და გალავერეზი ხოდა, ო, ძველი მოგვივიდაო და ასე, ну, როგორც რეაქცია როგორც არის პატიმრების და ითათბირეს ამ პატიმრება თავისი წრეში და გადაწყვიტეს ყველაზე საპატიო თანამდებობა მომცეს მე ტუალეტების ვირეცხავას დამნიშნეს. არა და უკვე უნესი ეპისკოპოსი ბრძანდებოდა რომ დაპატიმრებს. ეცვა კაბა თავისი სულიერი დედის მიცემული და თმები პოლიტიკურად თმებს არ წვიდნენ, მაშინ თმები წვერი ქონდათ. და ვირეცხავდი და ტუალეტებს. და ამით კმაყოფილი ვიყავიო რომ ну ფიზიკურად მოხუცებული არიყო, მაგრამ მაინც აღარ დავყავდი თუ და ასე ვიყავი და ძალიან კარგად მეკიდებოდნენ პატიმრები. წარმოიდგინეთ, ისეთი სიცივე იყო იქ, რომ მისი მონათხრობიდან არის ესევე ეს, რომ ხო ვიღაცის გარდაცვალება ხდებოდა თან იმ საშნელ პირობებში, ან დაკვება ჰქონდათ, ან რა ჩაცმა ჰქონდათ, ხო? ვიღაცა სიცივით როცა მუშაობდოს გარდაიცვლებოდა, ხოლმე დაემარხა და მიწას ვერ ჭრიდნენ, მიწა ისე იყო გაყინული, გამორიცხული იყო. ამიტომ როცა აი გამოგაზაფხულდებოდა, ეს იყო დაახლოებით ივნისში, ივლისის შუარიცხვებში, იმ პერიოდში გაჭრიდნენ ხოლმე უშველებელ დიდ საფლავს, რომელიც იყო საერთო საფლავი და იქ მიდიოდნენ და იქ ერთად ასაფლე ყრიდნენ იმაში და მე როდესაც შემდეგ გაზაფხულზე ისე მოვიდა და მე დააყრიდნენ მიწას და ასე შემდეგ და აი წარმოიდგინე აი იმ პირობებში უწევდა და იყო ძალიან ხშირად ყოფილა უწმინდეს იყვებოდა რომ ვიღაცა ქრისტიანი რო გარდაცვლილა ეხლა შინაგანად რა თქმა უნდა წუხილი ეხლა ქრისტიანი გარდაიცვალა ეს გუდამთავარი იყო იმ პერიოდში ხო და ბოლო თხოვდი ხოლმე რომ როცა დაგრძალვა ხდებოდა რომ თუ შეიძლება საფლავამდე გავყვებიო და გზაში რაც მახსოვდა წესისაგების ლოცვები რაც ახსოვდა აი გზა და გზა ამას კითხულობდა მიუყვებოდა საცოდა საფლავში ძალიან ჩუმად ისე რომ ვინმეს არ დაენახა ჯვარ დასახავდა და იქაო მომავალ გზას დაულოცავდა ხოლმე და ყოფილა ერთ-ერთი ეს უკვე ჩვენი უწმინდესის მონაყოლიდან ვიცი ყოფილა ყოლია ვიღაც ზედამხედველი ძალიან ცუდი ადამიანი რომელიც არ იყო ქრისტიანი და ყველაზე მკაცრი იყო და ყველაზე ცუდად ექცეოდა პატიმრებს და გამორჩეულად ცუდად ექცეოდა უწმინდეს. ალბათ იქიდან გამომდინარე, რომ პოლიტპატიმარი იყო, იყო სასულიერო პირი, იყო შეიძლება ქართველი და გამორჩეულად ცუდად ექცეოდა და არავის არ უყვარდა, იმიტომ რომ ყველაზე საშნელი დაჟა იცოდა ხოლმე და ყველაზე საშნელი დაჟა რა იყო? შეიძლება გახდილი გაეგდოთ ქუჩაში, ქარბუხში. შეიძლება დაესვლებინა და სველი გაეგდოთ ცოტახანი გარე და როგორი იყო იცით, აი გადანერწყვება რო უნდათ, გადანერწყვები დროს უკვე ყინული واردებოდა ისეთი საშნელი სიცივე იყო და აი ამ სიცივეში რო ვიღაცას ქუჩაში გააგდებდნენ გარე. ისეთი თან სტეპები როცა ისეთი ქარის დაბერვა იცის, აი განა ისეთი კი არა ხახ რომ დაუბერავს ხანაკიდან ხანიკიდან ერთი მხრიდა რო დაუბერავს ისე, ისეთნაირად სანამ არ გაიტანს იმასაც სატანი არ ვარ გაჩერდება და ყველაზე მეტად ეშინოდათ მისი მოკლედ მოხდა ისე მე რაღაც გავიდა რაღაც გარკვეული პერიოდი და ეს ზედამხედველი გადაიყვანეს სხვა ბანაკში ზედამხედველად და ყველა მშვებით ამოისუნთქა გავიდა რაღაც პერიოდი ჩამოდგა ახალი ეტაპი ანუ ეტაპი რაც ნიშნავს რომ ახალი შევსება უნდა მოსულიყო პატიმრების და აი საშნელი ზედამხედველი თურმე დაუჭერია და რამდენად სადისტური რეჟიმი ჰქონდა საბჭოთა წყობილებას რომ
ის ზედამხედველი პატიმრად აქ გამოაგზავნეს, სადაც ყველაზე მეტი ხალხი ყავდა გამწარებული, რომ ამითი დაეცინან და ამითი გაეუბედურებინა, მაგრამ საოცრება რა იყო, რომ ამ ბანაკში იყო უწმინდესი ეფრემი და რა გააკეთა ყველაზე თბილად, რომელიც ამწარებდა და რომელიც წარდებოდა ყველაზე თბილად, ის შეხვდა იმ ყოფილ ზედამხედველს და მიიღო თავისთან და თავის ლოგმა პურს სხვები როცემდნენ, ეს გადაეფარებოდა ხოლმე. მიუხედავად უმძიმესი პირობებისა, ათის ნაცვლად ციხეში 7 წელი დაყო. ანდახად ვიფიქრებდიო, რომ როდემდე უნდა გაგრძელდეს 10 წელი წადმის. როდემდე უნდა გაგრძელდეს ესო და ერთხელ არც ჩამეძინაო, მაგრამ რაღაც თრემავდიო და დამესი ძრმასავით, რომ უწმინდესი გაიზარდა შემოგვიმის მონასტერში, ალექსანდრე კოპირიძის მორჩილი ძანდებოდა. და ვითომ შიოში მივდივარო და ცხეთიდან შიომდე 9 ხევია გასასვლელი და ერთი ხევი, მეორე ხევი და მესამე ხევში რომ ჩავედიო, ის ზევიდან მოდის დიდი წყალი და ვიფიქრე, ეს წყალი წამიღებს, ვერ მოასწრებ გასასვლელსო. და ამ დროს ქვევიდან მორბის ცხენი, თეთრი ცხენი, ახალგაზრდა პიროვნებით, რომელმაც მომკიდა ხელი და 9 დავითვალე, 7 საფეხური გადავდგიო და ამომიყვანა დაპირზეო. და ერთი სულიერი დედა ყავდა უწმინდეს სკიეღობი ანგელინა ორდენის მონასტერში, იმას მოუწერე წერილია: მატუშკა არ მელოდო 7 წელიწადიო და აუხსენი რა, აი მე ჩავთვალე, რომ წმინდა გიორგი მდამანახვა, რო 7 წელიწადი ამ 7 საფეხურში ჩავთვალე 7 წელიწადი და ზუსტად 7 წელიწადი იყო ციხეში. 7 წელიწადი იყო ციხეში და როდესაც გამოუძა, გამომიძახესო და ზამპოლიტი თუ ვიღაცა იყო უფროსი, ვინც იყო, მითხრაო, რომ თქვენო რეაბილიტირებული ხართო და არც მადლობა მითქვია, რატომ გთხვი მე, არაცოდეს არიცოდე, კი ბატონო ეს, არც მადლობა მითქვია, დავაი მაი ზუბი, ხელი გაუშვირე, მოედა ჩემი კბილებიო, კბილები დაცმი და იქ. უფლის მადლი არც გათავისუფლებულ სტოვებდა. რომ მოვედი იმ ადგილას, სადაც უნდა ბორანით გადავიდე იქ, სადაც მატარებელზე დავზე, მივედი თუ არა იმ ადგილს და ბორანის ის დაიკეტა შლანგბაუმი. დაუწყე ხვეწარ, როგორ ისაქმე 7 წელიწადი გაგიშვე სახლში და კიდე რაღაცა დაფრქოლება. დავიწყე და გრამის წირილიო და ეს მეშმეშული გვერდზე. არა და პირდაპირ აი ღმერთი მწყალობდაო. ამით ამას ყვებოდა ხოლმე, ამით მამხნევებდა. არასდროს არ ყოფილა ეს შემთხვევა, რომ უწმინდეს დავესვი და ელაპარაკა. არა, აი თავისი მოქმედებით, თავისი რაღაცის კითხვა პასუხით მზრდიდა, ასე ვთქვათ. და ნახევარი საათი კი არა, 15 წუთი არ იყო გასული, რომ ის ბორანი ჩაიზირა. 7 წლის შემდეგ დაბრუნდა ერთადერთი თხოვნით. რო ჩამოვიდი თბილისშიო, მარმარის ეკლესიიდან წაიყვანეს პატიურობად და პატიურობ იქ სკოლა ახლოს და იქ ტრავაიდან ჩამოვედი და ბუხი მოდრეკით წავედი ტაძარში. და როდესაც მივედი ხელმძღვანელობას ან მთავრობაში, რომ აი საბუთით რომ გამანთავისუფლეს პატიურობიდან და როგორ მოიქცერა დაერეთ, მეტობილეს რეაბილიტირებულია, შემომთავაზესო რაც გნებავთო, რომელი სანატორიუმი გნებავთო, დასაძებელი სახლია, აი გთავაზობთო, რაც გინათ აერჩითო. არაფერი არ მინდა, მომეცით უფლებაო, რომ დედათა მონასტერში ვიცხოვრო ცხეთაში. აი ესე დაიწყო მისი მოღვაწეობა. ამ დღიდან გაასმაგებულად დაიწყო ბრძოლა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის გაძლიერებისთვის. იქცა პრინციპულ და შეუპოვარ მებრძოლად, რომლის წინაშეც ბევრჯერ დამარცხებულა შეუბრალებელი საბჭოთა ათეისტური ხელისუფლება. უწმინდესი იყო ძალიან დინჯი და კიდერთხელ ვიმეორებ, თუ ჰქონდა ისეთი რაღაც, რომ გაბრაზებულიყო, სიყვარულით გეუბნებოდ ამას. საბჭოთა ხელისუფლება იყო მაშინ. სამსახურიდან რომ წავედი სემინარიაში, ძალიან დიდი დაფრკოლება შეხვდა. ამ დროს შემიფარა უწმინდესმა და ჩავაბარე სემინარიაში.
რთქმანდა მის ძილას უკურცხავს და ჩემთვის იყო მაგალითი უცნაესი როგორც საწმუნოებაში როგორც ადამიანი და იცით რა შეასაკუთრე მე მასში დავინახე ადამიანი პირველ რიგში არა კათალიკოსი არამედ ადამიანი და მაცხოვრის სიტყვები, ღმერთის სიტყვები, შექმენი კაცი ხატა დათვის და ჩემდა, აი ეს იყო განსახიერება იმ კაცის და ადამიანის. პირველ რიგში მე ვხედავდი მასში ადამიანს, კარგ ადამიანს და მერე უკვე კათალიკოსს. საერთოდ კვირაობით ხომს ყოველ თეატრში ორი სპექტაკლია და მე ტექნიკური პერსონაჟი ვიყავი, სამკრულ გამგეთ ვიყავი ეკვიზეთში. Да, ერთხელ უზმინესმა დამისვა, როდესაც უკვე გავშინაურდეს და უკვე სისტემატურად ვიყავი, ერთხელ მითხრა უზმინესმა, რომ შენ ვაჟ ბატონო, რატომ ხარო ყოველ კვირას ეკლესიაში? ნოთარიაბა როგორ უზმინესო თქვენ პირველი მზადები და მე თქვენი მორჩილი ვარ და მაგრამ ხომ კვირას თქვენ სპექტაკლი გაქვთ ხოლმე და როგორ ხდება რომ ყოველ კვირას თავისუფალი ხარ? Ну, равно мне так. Тулс вер ветყოდი და უთხარი რომ უძლესო მეთქი, ჩემი უფროსის საჩუქარ წყიდულო ფეთქი მან თავისუფლებს. Да, ეს იყოს პირველი და უკანასკნელია შენ ცხოვრებაშიო, რომ შენ ქრთამი მისე ვიღაცას რომ ეკლესიაში მოხვიდაო და რატომ უძლესო მეთქი, მე ეკლესია უფრო მაღლა არადგას მეთქი და შენ რომ დაიმახსოვრეო ჩემგანო მე მირჩევნიაო რომ შენ იყო სამსახურში და ეკლესიაზე ფიქრობდეო, ვიდრე იყო ეკლესიაში და სამსახურზე ფიქრობდეო. ეს იყო თქვათ საძირკვლის ჩამსვლელი იმისა, რომ მე ეს პიროვნება უკვე როგორც პატრიარქი კი არა, როგორც ადამიანი შენ ვარ. 1960 წლის 10 იანვარს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი მელქისედეკ მესამე გარდაიცვალა. როდესაც მელქისედეკ მესამე გარდაიცვალა, დადგა საკითხი ახალი პატრიარქის არჩევისა და მელქისედეკ მესამეს განზრახული ჰქონდა, რომ მოსაყდრედ მან დატოვა ურბნელი მიტროპოლიტი დავით დევდარიანი და როცა დადგა უკვე საკითხი მეათე საეკლესიო კრებაზე, რომ მოსაყდრე გამოცხადებულიყო თუ არა პატრიარქად, მღვდელმთავართა უმრავლესობა მხარი დაუჭირა იმ წინადადებას, რომ მოსაყდრეთ გამორჩეულიყო, გადარჩეულიყო მოსაყდრე დავითი და მის ნაცვლად არჩეულიყო მიტროპოლიტი ეფრემი და ამავე დროს მეათე საეკლესიო კრებაზე, რომელიც 1960 წლის 19-20 თებერვალს გამართა, კათალიკოს პატრიარქად აერჩიათ მიტროპოლიტი ეფრემი და მოხდა კიდეც მისი პატრიარქად არჩევა და ახლა რა რთული ვითარება, სულ 5-6 მღვდელმთავარი ყავს საქართველოს ეკლესიას ამ დროს, არის დაახლოებით 40-მდე სასულიერო პირი და 50-მდე ეკლესია და სამლოცველო სახლი. ეს არის მთლიანად მთელი ავლადიდება უძველესი 60 კულო ეკლესიისა და სასულიერო პირების რაოდენობა ცირდება, ეს ძველი თაობა მიდის და ეფრემს, უწმინდეს ეფრემს, მაგალითად ერთი ასეთი ძალიან დამახასიათებელია მისი ეს წერილი, უბრალოდ გამოსულა, როდესაც გარდაიცვალა კუკიის წმინდანოს ეკლესიის წინამძღვარი დეკანოზი დავით გარსიაშვილი, მაშინ იქ წარმოთქვა ეფრემმა სიტყვა: ჩვენ ძველები მივდივართ, ახლები არ შანან, რატომ ეკიდება ასე გულგრილად ქართველი ხალხი თავის დედა ეკლესიას? Ну თუ იმიტომ, რომ მას ამოდენა ღვაწლი მიუძღვის მის წინაშე. ესე იგი, თითო სასულიერო პირი სამსოფლიდან გასვლა ადამიანურ ტკივილთან ერთად დაკავშირებულიყო იმ დიდ საშიშროებასთან, რა ეშველება საქართველოს ეკლესიის მომავალს. მეოცე საუკუნის 60-იან წლებში საბჭოთა ხელისუფლებამ გააფთრებით დაიწყო ბრძოლა მართლმადიდებელი ეკლესიის წინააღმდეგ. პოლიტიკური დათმობა იყო, მაგრამ თავიდან ხელახლა დაიწყო საეკლესიო რეპრესიები. პირდაპირ გამოაცხადა, რომ დამთავრებული ეკლესიის თემა, ეს აღარ იარსებებს, აღარ იქნება ეკლესია და ბოლო მღვდელი, რომელიც იქნება, ეს იქნება ან ქართველი ან უკრაინელი, მე არ ვიცი ახლა რატო უნდა და რომ ყოფილიყო ან ქართველი ან უკრაინელი, ვერ გიწვით რატო რუსი არ ახსენა, ისო ბოლო მღვდელი გამოვა ტელევიზიით, მაშინ ტელევიზია ახალი ხილი იყო და ყველას დასანახა მთელი საბჭოთა კავშირის გასაგონად და იქ შეიძლება კიდე ვარშავის ხელშეკრულების მონაწილე ხონების დასაგონად იტყვის, რომ მე თავს ვანებ მკლობას და დამთავრდება ეკლესია, იქ დამთავრდება, ტაძრები დაიხურება და შეიძლება იყოს ზოგიერთი მხოლოდ მუზეუმი.
Ай ასეთ პერიოდში მოუწია და 1963 წელს უცნეს მეფრემმა მოახერხა 5000 ტირაჟით 5000 ეგზემპლარი ახალი ათქმი გამოეცა. Маши, როდესაც იხურებოდა семинарии, академии, სასწავლებლები მთელი საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე, მონასტრებიდან გამოყარეს ისე ხალხი, რომელიც აი ომის შემდგომ სტალინმა ბატონობას შემდეგ გასაკვირად დაუშვა ისე, რომ შეუშვა მონასტრები გახსნა, აკადემიები გახსნა, სემინარიები გახსნა, ხრუშოვმა თავიდან დახურა სტალინის პიროვნების კულტად გამოაცხადა იცის ეს მაყურებელმა ძალიან კარგად და დაკეტა ძალიან ბევრი სასწავლებლები და ძალიან ბევრი ეკლესია მონასტრები. ღვთისწყალობი და უწმინდესი ეფრემის დაუღალავი შრომით არც ერთი ტაძარი არ დაიხურა საქართველოში. იყო ჯიუტი. ჯიუტი რა მხრივ, თუ კი რაღაცას შესთავაზებდნენ მივიძახი მთავრობის წარმომადგენლები, აუცილებლად, ну, მაშინ გასაგებია, რომ მთავრობის წარმომადგენელი კარგს არაფერს შემოგთავაზებდა და არასრულებდა. Я карасурдебе кера, ки батонос арет. Акетебе исе როგორც თვითონ ძლიერ საჭიროდ. Иго ძალიან დიდი патриоти. Аравис არ დაუკრა თავი. Кана იმიტომ რომ თქვათ თავრობის ძინავდე იყო არა. უძინეს უყოლთვის მეუბნებოდა, შილო. Შენ ხარ საქართველოს მოქალაქე. Შენ უნდა დაიცვა საქართველოს კანონები. Холод им отгибаем, да, садят гетцпедро, только ты кресе да ангре, а на кресе его разве, ай, а кука у нога мой еще он сидит кресе. Да на все еще, когда пишу, да ему очень любит Тауробас. Дро, свида, то решит серия, повелим Тауруба, да дгенилия суфли самир, да вот свинь сумат, да, то есть Тауруба упал с Апансепс. Теги, ту санам шехебиан шен цменас шен сурс шен шинаганс ганцобас манамде онда даямарчу сакартвелоси ძალიან დიდი მოწვე და ბრძენი აი ყო ასეთი შემთხვევა როდესაც მოვიდა საბუთი რომ შეძლებს დამაგვარად ცოტა რაღაც უნდა შევიწროდეს ეკლესია რუსეთში კეტავდა, ხურავდნენ ეკლესიას, ანგრევდნენ ეკლესიებს და უდესაც მოახსენეს ეს ესეთი გეგმა პროფეტიდან მოსული დირექტივისა და სანამ მე ცოცხალი ვარ ეკლესია არ დაიკეტება, არც ერთ ეკლესია ჩემს ცხოვრებაში, ჩემს სიცოცხლეში, ჩემს პატრიარქობაში და თქვენ წარმოვიდგინეთ, რომ ისინი თავისაც ცდილობდნენ, რა თქმა უნდა, წუნებულის კაბინეტი და როდესაც უკვე მოაბეზრეს, ასე ვთქვათ, თავი ამ თავისი წინადადებით, იმისანა რამეს თუ ჩამადენინებთო, რომ მსოფლიომ გაიგოს და ალაპარაკდეს. სიონი იყო მოქმედი, ტვერილის ეკლესია, ნეველის ეკლესია, ზემო ბარბარე, ქვემო ბარბარის ტაძარი, დიდუბე, ქაშუეთი. მორჩა. შვიდი ტაძარიდან თაწმინდა მამა დავითი და აი ამ რვიდან ეუბნეოდნენ რომ ერთი ტაძარი მაინც დაიხუროს და იყო თაწმინდა და ხა თაწმინდის დახურვის ნებას ნამდვილად არ მიცემდა არავინ ყველაფერს თავი გამონებოთ რატო ქვია მაგას თაწმინდა იმიტომ რომ ათონის მთის მეტოქი იყო მაშინ ავიდა რაღაც ქაღალდში გახვეული აიტანა უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე მაშინ იყო მე ჯავახიშვილი ჯავახიშვილი ძალიან დაჭაგრული ყავდა რა დაჭაგრა უნდოდა მაგრამ უცნეზე ეფრემი და პრინციპული იყო და მისი პრინციპულობის ეშინოდა ყოველას და მე თვითონ ჯავახიშვილს და რატომ ეხლა გეტყვით ავიდა რაღაც გახვეული შეიტანა და ესო რა მოიტანეთო ბატონო ეფრემ კითხესო მოიტანეო ნაჯახიო ან დაწმინდას კეტავ თუთხრა ან მე მკლავდა თავს მაჭრიდა თუ არა დაიწოდეთო თქვენ თვალწინ მოვიკლავოთ თავსო და მთელ ქვეყანას შევატყობინებ როგორი ჯალათები ხართო აღარ დაიხურა და გადარჩა მეორე და ძალიან საინტერესო როდესაც ყველა სემინარიები აკადემიები მონასტრები იხურებოდა არც ერთი მონასტრი დახურვის ნება არ მიცა და ცხეთაში გახსნა სასულიერო სემინარია აი ამას ხო უნდა ვაშკაცობა ამას ხო უნდა არ ვიცი და ისეთი ასე ვთქვათ ხერხს მიმართა რომ დაარქვა რა
семинария, араме дам дарква самотура курсе бико сулагал сортлиани, миси пиро директори чуен гандели патриархи еко чуен утсмидеси, мелиада меса мерац олазе медат мао цепс та мансу преп шиле байт квас, десарис сахаребис гамотсема хутиатаси экземплярит. Маши родесат салбат та сакартулоши хутиатаси адамини ардадиоде еклесиашда мревли холошен ховаши аририц хебода асет кваторе. Мас мимдевари залиен беури хавда хучабати трилеби хонахо муцмунде сепремс родесат академикосеби мецниереби историкосеби икрибебоден да уцмунде сепреми кора саоцари мосаубре. 1972 წლის 7 აპრილს ნების 7 ივლისს მიწურულს წითელ პარასკევს აღესრულა. ეპიტაფია რამდენიმე ხნით ადრე შეუდგენია. Мехусеулат ганмешори мицир сехтим шуниер сесакуртхелса, да мица мица штаба бния сацгалобели. Суличе мейхумоз и цирмам саджулман пасухис гебат, а мистуис цагевет рэбит, лоцва ход чем туизрата, гамо мачинос мцам сахуладзе циур сесакуртхелса, митрополити Эпрем Сидамонц. Цэлс рулия цакартолус католикос патриаркис, уцминде Сидауне Дареси, Эпрем Меорис картесуалебидан ас оци цэлис рулдеба. Сотахнисти на Америкаше, Нью-Йоркше, Предонис университетис Даниил Ридис библиотекаше, Штефан Цвайгис архивше, германелим цэрлисадми мицэрили Григол Рубакидзис цэрилеби агмоченес, ромелиц гамоцемлоба Арданучма картулац тагуна да картулум китхолс цармудгена. Упро дацуплебит нахет Вигам Фебрушвилис сюжети. Хрмат патипцемуло батоно. Кигзамнит чеми романис, Гуэлис Перангис, германури таргманис цина ситхуа обаз. Рата миси сашуалебит, да ахлоебит чезлот цармот гена, на цармоебис хасиятиса. Ата цхраз отда швидиц лис, отда хутим марди. Ата цхраз отда швидиц лис, Григол Рубакидзе, цавида германияши, Гуэлис Перангис, гамоцемис мизнит. Да, Гуэлис Перангис ситхуа ситхуэти таргмани чайд, ана да рамдениме литературу новацэс, Итхай интересовда мати азр. Да ертерти иго Штефан Цвайги, ромелмац рогоц цэрилебит вигебт, урчия ром эс редакция гадаэмушавебина да моэрго германэли мкит, германул энолани мкитхвелис интересовс. Акэдан дайцго эс қолапэр, ян Гуэлис Перангис таргмис, гамоцэмис, шинарсис шесахэб, да шэмдэ гадаизарда ძალიან саинтересо рогоц литературул диалог шиасэвэ мэго ирадурти ертобашиц. Ძალიან რთული სიტუაცია იყო საგამომცემლო ბიზნესის თვალსაზრისით. ახლა ემიგრანტი ჩადის იქ, ხო, და ემიგრანტს კი არა და ადგილობრივ ნიჭიერ მწერლებს არ წყალობდნენ იმდენი ბარიერი ჰქონდა, თქვა, გადასალახი მწერალს, თქვა, საგამომცემლო პირობებისა. Და ამიტომაც მოხდა, რომ მან აირჩია Штефан Цвайги. Მას ვერანაირი მომხიბვლელობა, ხარიზმა, თქვა, მიზანდასახულობა ვერ უშველიდა. Рома Раис, Ром, ман срухопилат, тави сцерилекши, срухопилат, муахерха ахсна имиса, то ратом умдода Григол Рубакидзес, рогурс картвел мцералс, гасула, как Европис Сарбиелце. Да, эртеп цэрилши цэрски деват, ром, туки, чеми, цигни, ткэни критики, сцецхас, гада урча, меткэн удак тховот, ром, рамденими праза, факто приват, Тхоус рецензия, с вами не праздно, да, церут. Тогда мы ауцили, да, мы ауцили Европе, или мы китхоли стинаше, да, из арарис, авторис, а чем это? Мы ар взрунав, чем это? Мы взрунав, им пад ара кваканазе, агмосалдур кваканазе, ромлис армамад генерли цварда, миня ром Европе, или махалхеба, сакартолу, тависи сулиер, эпизиономит, тависи историт, гаицнова. Германул неновен самхароши, განსაკუთრებული ფასი ჰქონდა Штефан Цвайгис им დადებით დახასიათებას, რაც რა თქმა უნდა იმის წინაპირობა გახდა, რომ Григол Рубакидзეს გზა გაეხსნა германул ენოვანი მკითხველისკენ, გამომცემლობებისკენ და ზედიზედ გამოიცა მისი რომანები ძველნიგრალისა, მეგი ქართველი გოგონა, ხალღმერთის ძახილი მისი ესეების კრებული დემონი და მითოსი და ამხრივ Григол Рубакидзე სრულყოფილად წარდგა გერმანულენოვანი მკითხველის წინაშე. Ღრმად პატივცემულო ბატონო, მადლობას გიხდით თქვენი წერილისთვის.
რა თქვენ ჩემთვის გააკეთეთ, ახლა ამის შეფასებას ვერ შევძლებ. თქვენს აზრს ჩემი რომანის შესახებ სამართლიანად მივიჩნევ. ძალიან მახარებს, რომ ჩემი ნაწარმოები შინაგანად იგრძენით. 1927 წლის 31 აპრილი. როდესაც გავიგენ წლების წინ, რომ ცვაიგის წინა სიტყვებით დაიბეჭდა 1928 წელს გველის პერანგი, მეგონა რომ ეს იყო ძალიან მარტივი რამ და ძალიან დიდი, მაგრამ ამ წერილებით ვიგებთ, რომ აი ამ ერთი წინა სიტყვების გამოცემა რის ფასად დაუჭდა გრიგოლ რობაქიძეს. აღმოჩენა იყო ისიც, რომ თურმე ცვაიგს ძალიან მოსწონდა ფიროსმანი და ისიც როგორ წარუდგინა გრიგოლ რობაქიძემ ქართული კულტურა მას. ის იყო ერთგვარი პოპულარიზატორი ქართული კულტურის. კიდევ ის, რომ საქართველოში აპირებდა ჩამოსვლას ცვაიგი, მე სწორედ ამ წერილებიდან გავიგე. კიდევ ის, რომ ზალცბურგში შტეფან ცვაიგს სახლში ესტუმრა გრიგოლ რობაქიძე. ეს ყველაფერი ჩემთვის უცნობი იყო. აქამდე არც სამეცნიერო, არც სხვა ლიტერატურაში არ ამომიკითხავს და შესაძლოა იყოს სხვისთვის ნაცნობი, მაგრამ ჩემთვის ეს იყო აღმოჩენა. Ну, კიდევ ბევრი რა. საყვარელო ბატონო ცვაიგ. ტოლსტოის დღეები, განსაკუთრებით იასნაიაში, ჩემთვის დაუვიწყარი იქნება. ისინი თქვენ სახელს დაუკავშირდება. თავს ბედნიერად გგრძნობ, რომ პოეტი სტეფან ცვაიგი ადამიანური კუთხით ახლოს გავიცანი. იმედი მაქვს ერთხელ საქართველოში ჩამოხვალთ. 1928 წლის 27 სექტემბერი. პირადად გრიგოლ რობაქიძემ შტეფან ცვაიგი გაიცნო 1928 წლის სექტემბერში, სექტემბრის პირველ რიცხვებში რუსეთში ლევ ტოლსტოის საიუბილეო დღეებზე. თუმცა, როგორც ცნობილია, მათი მიმოწერა უკვე იყო დაწყებული. რობაქიძეს გაუგია, რომ ცვაიგი აპირებდა რუსეთში ჩასვლას და სწორედ ამ მიზნით ისიც გამგზავრებულა. იქ შეიტყო რობაქიძემ, რომ შტეფან ცვაიგს უკვე დაწერილი ჰქონდა წინა სიტყვა მისი რომანისთვის, რომელიც გერმანიაში უნდა გამოცემულიყო. და მართლაც 1928 წლის ოქტომბერში გერმანიაში, იენაში, დიდერიხსის გამომცემლობაში დაიბეჭდა გრიგოლ რობაქიძის პირველი რომანი „გველის პერანგი“ შტეფან ცვაიგის წინა სიტყვაობით. ორი მწერლის წიგნის გამოცემის მიზნით დაწყებული ურთიერთობა იმაზე დიდ გრძნობაში გადაიზარდა, ვიდრე ვინმეს შეეძლო წარმოედგინა. შეიძლება ითქვას, ცვაიგსა და რობაქიძეს ერთმანეთის შემოქმედება ავსებდათ და ასულთმულებდათ. ერთმანეთის ნაწარმოებების შესახებ საუბრობენ. აღნიშნავ, მართალი არ ვიცით, ცვაიგი უშუალოდ რა წერდა. მაგრამ თქვათ გრიგოლ რობაქიძე საუბრობს მარი ანტუანეტას შესახებ, მისი მინიატურების და ნოველების ისტორიული მინიატურების შესახებ და ცვაიგი როგორც ჩანს მისი რომანებით ინტერესდებოდა. იგივე მეგი შეგვიძლია ვთქვათ, კავკასიური ნოველები გრიგოლ რობაქიძის და ჩაკლული სული, რაც მთავარია. ჩაკლული სულის შესახებ გრიგოლ რობაქიძე წერს: ჩვენი ლიტერატურა საბჭოთა რუსეთზე ნამდვილად არ არის მრავალფეროვანი, თუმცა მათ შორის ბევრი კარგი წიგნია. მაგრამ როდესაც ჩაკლულ სულს წაიკითხავთ, მაშინ მიხვდებით, რომ არაფერი იცოდით ამ სულების ჩამკვლელი სახელმწიფოს შესახებ, რომელმაც ეს საშინელი რევოლუცია შექმნა. შემდეგ, არაფერს და არავის ძალუც არაადამიანური ბატონობა სტალინისა ასე გარკვევით ასახოს. და კიდევ ამ ნაწარმოებში სუფევს დინამიკა, რომელიც თავის მხრივ გავლენას ახდენს მკითხველზე, რომელსაც უნდა რომ ერთი ამოსუნთქვით შთან თქას და ასე შემდეგ. ეპისტოლარული ჟანრის წერილები არამხოლოდ ორი უდიდესი მწერლის შვიდწლიან ურთიერთობას ასახავს, არამედ საქართველოსა და გერმანიის კულტურულ, სოციალურ და ეკონომიკურ-პოლიტიკურ რეალობასაც გვიხატავს. და კიდევ ერთხელ წარმოაჩენს საქართველოს, როგორც საბჭოთა მარწუხებში მოქცეულ ქვეყანას, რომელიც შველას ითხოვს. ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი გამოაჩინა, წარმოაჩინა არამხოლოდ გრიგოლ რობაქიძის ურთიერთობიდან, გრიგოლ რობაქიძის ბიოგრაფიიდან, არამედ ქართული ლიტერატურისთვისაც მნიშვნელოვანი ეტაპია. გრიგოლ რობაქიძის ურთიერთობა ისეთი რანგის მწერალთან, როგორიც შტეფან ცვაიგი იყო. და ეს წერილები გვაჩვენებს არამხოლოდ ორი ადამიანის პირად ურთიერთობას, საქმიან ურთიერთობას, არამედ ზოგადად იმ გარემოს, რაც მაშინ იყო ქართულ
да европул литератураши, ту рогор стилов да Григол Робакидзе, картулим цэрлоба, зогадат сакартвело, тауси шемоквенебит гаецно европистуис. Там его предит динамика, рад сам цигун шиарис, вкладко. Токи Робакидзе тавидан залиан цунцат, эсети дистанциурат, Потом из семьи мимарта узнает, что Эрлс бат он его батик тянуло твоегда. Сейчас мы тогда тогда не говорим, что говорил Адам, я не знаю, у кого ожахи родится гаит, но мне мати ожахи, а ожахи смог и твоегда уртир тобазе когда ты синденат. Да мы говорим, из семьи ром твоеги сапа сопут Эрлшит Эрлсом, то кое-но мечу это угривало Европу дистанция сюда. И с этой ахлобы барогори чуена гуак мы говорим. Рогорт чуен мегобуд, агар ари амдени будишеви да амдени церемония саджиро. Гаумцемлоба Артанучис проектис, уцноби Григол Робакидзес парклебши гамоцемули 94 წერილის გერმანულენოვანი დედნები ამერიკაში, ფრედონის უნივერსიტეტის შტეფან ცვაიგის განყოფილებაშია დაცული. საქართველოში კი მისი ასლები გიორგი ლეონიძის სახელობის ლიტერატურის მუზეუმში ინახება. Шота Руставлис Эронули Самецниро Фондис Мир Гамоцхадебул Конкурсши гахтит ერთ-ერთი გამარჯვებული და სწორედ ფონდის დაფინანსებით დაიწყეს კვლევა. Სწორედ ამ ფონდს, ანუ ამ დროს ამ კვლევის ფარგლებში შევხვდი ლაშა ბაქრაძეს და შევიტყვე რომ ეს წერილები არსებობდა და როგორც ვთქვი დაიწყე მხოლოდ და მხოლოდ ინფორმაციის ამოკრება. Შემდეგ საკუთარი იდეით გადავწყვიტე რომ მეთარგმნა, თუმცა არ ვიცოდი როგორ იქნებოდა მომავალი. Მაგრამ მე ვიცნობდი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ქართული გამომცემლობის არტანუჯის მიმართულებას და ინტერესებს. ეს გამომცემლობა, ამ გამომცემლობას აქვს პროექტი უცნობი გრიგოლ რობაქიძე და შემდეგ როდესაც მათ გაიგეს, რომ ეს მასალა არსებობდა, ჩვენი თანამშრომლობა შედგა. Ან ჩემი დიდი სურვილი იყო, რომ ამ გამომცემლობას გამოეცა და ისინიც დაინტერესდნენ ამ თარგმანით. Და დიდი მადლობა ამისთვის გამომცემლობა არტანუჯს და მის თითოეულ თანამშრომელს. Გამომცემლობა არტანუჯი უკვე რამდენიმე წელია გამოსცემს სერიას უცნობი გრიგოლ რობაქიძე. მკითხველს ძალიან მოსწონს ეს სერია, უკვე 10-ზე მეტი წიგნი გამოიცა. Ეს არის გრიგოლ რობაქიძის რომანები, პროზაული კრებულები, მისი ესეისტიკა, პირადი მიმოწერა და ამ სერიის ფარგლებში ასულ ცოტახნის წინ გამოიცა გრიგოლ რობაქიძის წერილები სტეფან ცვაიგს. Შემთხვევითი არ ყოფილა წიგნის სათაურიც, რომელიც გამომცემლებმა რობაქიძისეული სტილის გამოსაკვეთად და შესანარჩუნებლად გამოიყენეს. Წერილები სტეფან ცვაიგს. Ასევ თარგმნეთ იმის გამო, რომ თავად გრიგოლ რობაქიძე ებრაული წარმოშობის ამ ავსტრიელ მწერალს მოიხსენიებდა ამგვარად. Მაგალითისთვის შეგვიძლია დავასახელოთ ფალესტრა, რომელიც უძღვნა ცვაიგს და სათაურის ქვემოთ პირველივე გვერდზე შეგვიძლია ამოვიკითხოთ სტეფან ცვაიგს. Ასევე მის დღიურებში გრიგოლ შეგვიძლია წავიკითხოთ ისიც, რომ გრიგოლ რობაქიძე მას მოიხსენიებს როგორც სტეფანს. Და სწორედ ამიტომ ავტორის ინდივიდუალური სტილის შესანარჩუნებლად. Ბევრი მიიჩნევს, რომ 1931 წელს, როდესაც გრიგოლ რობაქიძე წავიდა გერმანიაში და შემდეგ აღარც დაბრუნებულა საქართველოში, თავიდანვე განზრახული ჰქონდა ემიგრანტობად, ასე არ არის. აქ ცვაიგს წერს, რომ ის დაახლოებით ერთ წელს დარჩება გერმანიაში და მერე აპირებს დაბრუნებას. Თუმცა შემდეგ ყველაფერი შეიცვალა. Ანუ ამით იმის თქმა მინდა, რომ გრიგოლ რობაქიძე მიზანმიმართულად იმიტომ არ წასულა, რომ აღარ დაბრუნებულიყო პირიქით. ეს სამშობლოსთან უხილავი კავშირი, მე ვფიქრობ, თითოეულ სიტყვაში იგრძნობა. Чем инатора? Роца мне ям соплата гарвик не би. Моди удес вин мне картоли деда. Ковел целс, цхетас, цыпобис. Чем и дабаде бистуеше? Сантел санте бдесам, пац асало цавис цин. Тело цуит ахсене бдес чем сахелс. Мед сара сабтхоб са картолос. Атас храз от да тотхмети целис, тхутмети януари.
ავტორი თენგიზ მირზაშვილი ყოველასათვის აყვარელი ჩუბჩიკა შვილის ნატო მირზაშვილის თვალით დანახული ნახეთ ია დეგინაშვილის რუბრიკაში ხელოვანი. Ам сахлши хеломнебит цховробен. Асе укве таобеби агрзелдеба. Ам сирцеши виствис мхатроба виствис музика цховробисган ганоқопелия. Ам хелованта миер шекнели шемокмедебисадми дамогитебулеба да сеқарули укве каргахания гастсда ахлобелта ту мегобарта вицроцрес. Чвени маспинзели амжерат ам сахлис дия сахлиси. Мхатвари НАТО. Игиве Тото Мирзашвилия. Миси გამორჩეული უბრალოება და გულღიაობა მასთან ურთიერთობას პირველივე წუთიდან განსაკუთრებულს ხდის. ნატო მირზაშვილი ადამიანის ცხოვრებაში უმთავრესად მეგობრობასა და გულწრფელობას მიიჩნევს. Уамрав მეგობართა შორის ერთ-ერთი თავად მისი ცხოვრების მეგზური, მუსიკოსი რევაზ კიკნაძეა. Холо განუყრელი მეგობარი თავად მისი ძმა, მხატვარი გია მირზაშვილია. Სწორედ მისი უშუალო ინიციატივითა და ძალისხმევით, როგორც თავად გითხრა, დახატა, შეკრიბა და გამოფინა. უცბადა 6 წლის ინტერვალის მერე, ჩემმა ძმამ თქვა რაღაც ამაყრინდელიო. ეგებ წამომყვე, ელბეხიძის დაღმერთზეა რაღაც სამხატვრო მაღაზია და Завтра выехать, и выехать, как душитко. Пусть не дебал, воды выехать, вот туда. А из пола задели, если ты эти альбомы, Михина, тоже он там пердил, так вот там. Вот я отсадил, если там еще плата чупчика, рогорцкая умного, ну, пихропо. Вин расит, ой, свин, рогорщи, апасепс. Раз хатам, то мартлай, Хат замети, ту вид запхатос, мэри верчерде бина, зелизет там хате да, мэри агмоч да их резус кабинети да, них цвели, кахали да, верни сажи, шейфсо. А потом, я из марта нелнела час мадам джирда да, инки купили кицасия мовно. Да, из навахсену тату куиташвили, цвинсан, там эхмара, я му пенис мотсо, маши туара, тату там. Миси Вантаури, коллеги, миссо пода. Вато, искаму пена дачико, искаму пена аргаму мито, дай ми торцан му мехмарне. Галерея Вернисаши над Омирзашвили искаму пена тават мхат пристава дебис дрезе экусивни скаихсна. Ასე მეტი ნამუშევარი ხელოვანის ბავშვობისა და ამჟამინდელი პერიოდის ნამუშევრებს აერთიანებს. თითოეულ ნამუშევარს თავისი ისტორია აქვს. ამ ისტორიების განუყოფელი ნაწილია მხატვრის მამა, უდიდესი მხატვარი ჩუბჩიკა, იგივე თენგიზ მირზაშვილი. ნატო მირზაშვილმა პირველი პერსონალური გამოფენა სწორედ მამას მიუძღვნა. გიას და ზაინას ნაცნობი დაკეთდა ეს გამოფენა და მერე უკვე აი მამა ჩემი წარმომიდგა თვალ წინ, ძალიან გაიხარდებოდა, ის იქნებოდა ყველაზე ბედნიერი დღეს. Мама, чем ты она? А кормить? Ну, а чем же она? Если вы любите, чем же маши? Это чем же она? Здесь на тола. Мера усе. Амбопс ром, ველაზე სანუკვარზე საუბარი არ გამოსდის. Სიტყვები ასეთ დროს ზედმეტია. Ის რაც ამგვარად არსებობს, უბრალოდ არსებობს. თავისთავად და უსიტყვოდ. ამიტომაც ასეთ შემთხვევებში დასმულ შეკითხვებზე პასუხის გაცემა რთულია. ერთ-ერთი ასეთი შემთხვევაა საკუთარ შემოქმედებაზე საუბარი. ამაზე ბევრი არაფერი იცის. უბრალოდ ახსოვს, რომ ხატვა მისი ყოფის სარიალში მუდამ არსებობდა და არსებობს. არ ვიცი მე და რა თქვა მართლა, აი რამდენსა მეხანდება ხანდა. აი რომ ვიწყებ, არც ვიცი რას ვიწყებ. ხანდა, ხანდა, როცა ვერ ხანდა, ვერ ხანდა.
Мене бабшу хатас ертнерет каргат. Месев твой. Родис давица хатва. Армахсус румели родис дав хате. Бабшу михавида. Эс мама чимс. Экида садине бельши. Мамис хелит чарчоебши часмули нам шеуреби мистуис гансакутребит цвирпасия. Амбобс ром чукчик ас хелшенахеби ахла уго сва мнишнелобас ценс арам холод мис нам шеуребс арамет небисмир нивцацки. Сари эксперименты. Мама чемц мастан мивете сахалосношида идеай гео цадео. Тамис уплат гаакетео. Асе эксперименты бишекмнац мамас укавширдеба. Дгемде мистуис цховребисеули гредуа. Иго тависупали да кмниде тависуплат. Радган хеловнеба тависуплебис гареше ар арсебобс. Вот цариан порцензе ро вицхам берт чемерти лака тавсвада. Мери лакис михенвит вагрзелеба ан натюрморти гамодисан. Да сайто хази ра ари, ну албат ро эс амастро шехенав. Тут ватру чемми армиц, чемми хэнцэра атур арми дэхнэсэ. Амистхма армиц, чудо задмэнтэ. Мэ лалупо рогу сапэр бавшуиз нахац. Румэцэц вэралца муцпат марта исэя, ну муцпэла дахатун ду арфи крупты. Арми пикре, сэта давхатана давхатан. Теле экспозиция асе дахата да дахата. Ам процесс тават верхснис. Чесазуа эс исмиза мимартули энергия, ромелиц намушевлис шекмис гарда убрало цварчевас артовебс. Ам олапертан эртед мишунелования Тото Мирзашвилис эмоциури самгаро. Ари залиан гелваре да импульсури адамиани. Деда чеми эдзахта нахсене вигавс эт интервьюши рогоц симивит тртолваре арсеба. Тамартла игрея. Реагиреба ак зустат им цамиери. Рогорц эсет карги ехлами. Интору пирвеливе реакция гулспели. Хатвиз дроз бгониаро пром швидия. Тунца дидат артки шевстребивар мисам эгет крцел. Шему кмедевит процесс им торо чумат зисхом таоствиста уцпат амочдебаро реалцан таакет. Бевре ам натарма бишек нас вестреболи, мара упро беврис аршевстреби варда. Магра майам упро бевши, но са аршевстреби варари рамдени ме ромелиц бавшо ахалгаздо бидан. Ну рац тото свицноп, мец махсус исини. Та рац тавариам гониаро имат сас шестреболи вар, имат шекмесас. Пехот им саро зоги дахатули акс там патараобаши. Тумца патараобаши, мис патараобаши, ме уго смениям, и шесахе бертхал деда чай мовидада. Сапай дуроба дадам туксауда, рогор зарматсовда аркит холок картул литературас. Та рогор нахам зиула хуцишултан, патара гогу сахела тото, чупчикас гогу. Ромат зепиратици в тали вепхист хаусан. Им дроидан махсус эс сахели. Эреки, руца гави цани тертманети, махсус машину кое диди его шедера, текс мэцлис. Алеве дау корцини, траметис ру, кое Георги хавта, траметис гахта. Миси тели оджахи хатребия. Маграм чупчика ол сам бобдар ой схолазе ничьери. Да ме вгони есе пикровски яц, да маненац. Ам суратебит гадав себе у кедлебзе. Майнц чанс холме уцпад гамочтеба, ромели ми намуши вари тото си да. Ми ухедот и мисо ро амден схвата схва наир хатварши. Ти индивидуал бац рагатца наират ми гони аро чанс хол. Дан нишан добли виеро ето нева чупчикас, имито ро чупчикас да миси уртиртова. Гониаро, колдот гаса кутребули. Еха мам издашвили суртиетово, колдот усели гаса кутребули. Магра мам морис ме гони киде вупро. Ме ви цирло чупчикам за амбеврия ме аз цавла тотос.
Тоа кога ги даа процијалем да работи тоа ми амбопс да асаул да лексепс. Јас лексеби рогот свици хшират моушвелије био. Знел ситуација пшти. Турами вар мртва. Тели хулит. Вам бобро, а ми че мис кареше албат. Мене пресвеше да стимулит. А ми че мис хатрет ги тебро. Ај чучка с каунки. Тоа ги се одснувај го. Мама, вона серти. Кажете да е дарти, да но. Мета мама че мис мртва. Јас се кутрам во луфтерто во конде, бешоци цели германијски. Ало најри периоди каде лет зиме, бешо студентобит, Георги Копатара, Мевана Антоповди. Ама чем се кула за шират, да бешо стеде, чем се кулели, дите да се се ве захти, рогот с Георги е захта чуат се, да варкуј да ги не чамо диот, не не ги усем, не не каур, слове баста. Ајде да ти има земска да багули, но е со цицели мене стакар гулат мечуене во сартот, уртиерто во гамак од ахлом лептен, да мама чем танет смитуме тоа сега, упро гулим цкаде бахоме, лага цебжелу цампев, тунда цакар тоа лоши, цампев радгилас, че мам дек, мовлили, патана ровихави, тени цакар тоа лада мере, рац муастеру, та Смерам денешни шугал во Германија што цавед, но манем да се таа цау квоанивар. Маграм, еги кода егда, мене е сакартвело, чумчика станеше, пак ти уред туше ти сгарда, павшо башита. Рамо дени ме одгени сгард, тунат местееш, сада стаи бада. И квар варто местееш, нам копи шем тхови, ти се цами кване патаре би, мете ара пери ар машо си се ти. Таа ми тоа гулим се да баш, одсицели, ром мама чем тоа да каргули, тро. Амбопс ром Германијаши, мами скареше канулели треба бискамот синанули цхоре бисполом дејкнеба. Марталија Германијаши, шедзанил ме го бартату. Сакартоало да стумра часул тагаре му цваши цхоре бад залиен са интересој го, маграм гули мајнц овел твис сакартоало скенмо уцевда. Ото сакит пакет мами цевда гули. Зан кај ме го преби копсик, зан кај тро, кава таре дехта цвих се нептикуин деба, а искјар ми деба, ројк цави дета, ви цхов, ројк ара макус амис, отховни леба, маграм, ви ци ро, иза ти халхи, че ма кучај, винц гуело деба, ховел цамс. Тот омирзашвелист кмит адамијани цховреба зогчер ерт калапочим швидад ми единеба. Зогчер бейрик калапотидан амовартнили уамрав циртуле сацгдеба. Мати цховреба цаси амоц обили. Сабедни ерод амгада сахедидан танат гомит. Ертманец зрунвита да си оарули цалит гуэла циртуле гада лахес да исе вертат ариян. НАТО, РЕЗО да Георги. Зам певри најри скамовијарат, симциме, синцнене. Маграм, ај чојни мишовле бис дамсахмуле бацаре, зам шир шем тумаширо, шевчит ертване, зам тавари ајс рац гуакав шире, псисари бтавари. Да, уи мисот мартам ерт шевче будит ертване. Да Георги, ратква унаки, да, дитрол стамашоп, шоен самни варт, исете ми усал шор сани. Мајки тип сунт го лапт. Нат омирзашвелис, тенкиз мирзашвелис адме мицунели гамо пена беврис твис маулот нело баагмочинда. Ахла беднијерија ром, оцне баромели цодесгац мамас конда реало бад акција. Амбопс ром амис твис муда мадлиери икнеба цмис. Бхатвар гија мирзашвелис ада мегобрис, галеристис Заира Берелицис, ромелта гареше гамо пена аршет гебуда. Амори адамионис ушуало дамсахуре бад мијчнес амше мокмеде бит набичц. Ирвел персоналур гамо пенас, ромелмац цховре баши беврис сијахле маулда.
ქვეყანა და რაც მთავარია, ქართულ საზოგადოებას გააცნო კიდევ ერთი მირზაშვილი მხატვარი, ასეთი ინდივიდუალური და მამისგან გამოყოლილი ჩვეული უბრალოებით დაჯილდოებული ხელოვანი ნატო მირზაშვილი. ჩვენი გადაცემა დასრულდა. დასასრულს შეგახსენებთ, რომ გადაცემა გურიაკეს ნახვა შეგიძლიათ როგორც საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზიის ერთსლოვნების საიტზე ertslovneba.tv, ასევე ტელევიზიის Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე. გემშვიდობებით, მერცებარებოდეთ.